ნებისმიერი ადამიანი, რომელიც შეურაცხყოფს ან პირდაპირი გაგებით, ან ცხოვრების წესით, ან თავისი გულგრილობით მართლმადიდებელ ეკლესიას საქართველოში, მასთან პურის ჭამაც კი არ შეიძლება. არაფერი არ გამოვა არასოდეს აქედან, არაფერი. კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელმაც მრავალი საუკუნის განმავლობაში გამოატარა ეს ძვირფასი საუნჯე. და ისე უცნაურად გამოატარა, რომ ჩვენში მწვალებლობებიც კი არ იყო პრინციპში, რაც მთელ მართლმადიდებლურ სამყაროში იყო. განხეთქილება არ იყო, არაფერი არ იყო, აი რაღაც საოცრად, არა ჩვენი ღირსების გამო, არამედ რაღაცა ღვთისწყალობით. ღმერთი არ დაუშვებს იმას, რომ ქართველმა კაცმა ქრისტეს უღალატოს და კარგი სამშობლო მოიწყოს. უპირველესად სამშობლო გაგვიქრება ხელიდან და გაგვინადგურდება, რაც ისი პროცესიც არის და ქართველები აღარ დავრჩით საქართველოში ფიზიკურად. ვიდრე ის, რომ ქართველმა კაცმა ქრისტეს გარეშე მოაწყოს აქ საქართველო, არ გამოვა ეს. დაიმახსოვრეთ ეს სიტყვები, არ გამოვა, იმიტომ კი არა რომ წინასწარმეტყველი ვარ, იმიტომ რომ ეს არის ჭეშმარიტება. ქრისტეს გარეშე ქართველ კაცს არასოდეს არაფერი არ გამოსვლია და არც გამოუვა.